მეგობრებო. აი ამას უყურეთ, ამას უყურეთ, ეს ვინ არის ეს გოგო ვინ არის? უიე, ეს ვინ არის ეს? ვინ ახალ შენ კიდე ხო დაიცი ხო? მივდივართ გორგიაში. Back to school-ისთვის რაღაცები უნდა ვიყიდოთ. Back to school-ი ძალიან მიყვარს, მაგრამ სკოლაში არ მიყვარს. მაგრამ სკოლაში არ გინდა. Back to school-ი გიყვარს, მაგრამ სკოლაში არ გინდა. შევდივართ გორგიაში და აბა ვნახოთ, დავათვალიეროთ ყველაფერი. და სკოლის ადგილი სად იქნება უფრო? რა? სად იქნება ახლა სკოლის არ ვიცი, ვნახოთ. აუ, წიაღიშკები და ეგეთი რაღაცები არ არის? წილიაჟაკნიათ თუ გაგიხმებით? ხო, იყო ჭვილი უნდა ავიღოთ, იმიტომ რომ ამდენ რაღაცას ხელში ვერ გავიკავებთ. აუ, რა ლამაზებია. არ მჭირდება, მაგრამ ძალიან ლამაზია. შამპურები. აუ, დადე, დედა, დადე, რაც არ გჭირდება, არ აიღო, კაი? და გრილი ვიყიდო. აუ, რა ამბავი, 50 ლარი რას ეს? რა? როგორ უნდა ყიდდეს ეს? იცი რისთვის მინდოდა? თუ ტიხუშის გაფუჭებული აქვს სეტკა. აი მე რა კარგი ეხლა რა ხო, ხო და მაგის ეს მინდა. აი კიდე, აი 8 რაღაცა. აი 12 ლარი. ეს не пойдет? 8, აი, 8. 8, 9 კილო. ახა, 9. ზომა? იგივეა? მე მგონი იგივე არა. აჩვენე? გააჩნია ზომას. აი მე რა ლამაზი წარწერებით არის. ვაზი ქართული, შამპურიც ქართული, ხო. ერთიც არის მეტი დავიღი? მეტყობა. აი ნაბორებშიც არის. ეს უფრო სარესტორნად არის ლამაზები, რესტორანში წასაღებად. წამო. ბილენა შორს არ წახვიდე დედი. აუ. აბა ზომას შევადაროთ. არა, იცი რა არის, ნახე აქ სეტკაა იმინა უფრო ისეთი. აიღე მაშინ. თუ აქაც იგივეა. იგივეა. ზომაც იგივეა, მაგრამ ჩაგეტევ აგალიაში. კი. რაც ზედმეტი იქნება მოვაჭრით. მithი აა ბალკაკი? იმით მოვკვიჩავ. 13 წელია ხოტა. არ გვინდა. ანუ რომელი ავიღო ეს ერთი ფაქტიურად ერთი და იგივეა მეგონდა რატოა ხო და უფრო ის იყო აიღე მაშინ. ხო მაინც უნდა გაჭრა და გააფუჭო. გასაბერი პუფიკია. ვერ გავიგე რაშია განსხვავება. მეტყობა металл какой-нибудь покрепче, потоньше, не знаю. ფირმა другая, რა ვიცი, წამოიღე რა აბა წამო. ლილია, არ წახვიდე შორს. გასაბერი პუფიკი. აა, კაი. აი მაინტერესებს რა ხდება. ნახე. დე შენ ოთახში არც დაეტევა. ხო. აიღე? წამო. ბავშვებო არ დაიკარგოთ. ქონდათ ხო ეგ მაშინ? ხო. და რაში ჭირდებოდათ ვერც იყვინთავეს. ჩუ, ჩუ. რა? ხო, ხო. მაგრამ არაფერი, აი, პაიდემ კაკუნი წილეშკობას მეტრი. დე რამე წილეშკა გვინდა. ეს არავისია? მაშინ ჩემი იყოს თუ არავისი. ეს საყვარელი კონსერვი. 70 თეთრი კალამი, 40 საშლელიანები. საშლელიანები მე შევუკვეთი და ეს კალმებიც არ გვინდა ბევრი. საშლელიანები შევუკვეთე. აი პროსტა ფანქრები ავიღოთ. დე, ჩვეულებრივი ფანქრები ავიღოთ, არ გინდათ? აგერ კიდე, დე. 10 ფერიანია. აგე. ერთი ცალი ავიღოთ. შევკრე. ა, ფერადი? ხო, აი ფერადი კალმებიც ავიღოთ, დე. დე ხო ბევრი გაქვს. ფანქრები. აჩვენე. აი, ორმხრიანი ფერადი ფანქრები. ფერადი ფანქრები? აი სამნახევარი. კაი, მოდი ესენი ავიღოთ. ესენი 24 დაიცა. არ გჭირდება ამხელა ნაბორი დედიკო სკოლისთვის. იმეებში არ არის წვრილად კანისფერი. ეს რამდენი? აი ეს გჭირდება დედიკო. მამიკოს და ვიდეოში რო აჩვენებდნენ ზუსტად ესეთი. მამიკოს მიეცი შენი ჩანთა. მამა დაიკიდე ჩანთა. დაიკიდე ჩანთა. ხო, კაი, ჩადი. ესეთები ავიღოთ. აბა, და მასა. მოდით როგორ მოდი დასახურიანი, აი დასახური აქვს. კაი. ესეთი მე წითელი მინდა, მილა ლურჯი გინდა ესეთი. არ გინდა ამხელა სკოლაში ვერ ატარებ მაგას. დადე, არ გინდა. ვერ ატარებ დედა სკოლაში მაგას. У меня и так большой пенал. ხო, მაგრამ მაგას შენ სკოლაში ვერ ატარებ. საშინიც არის და ისიც არის, ორივე ერთად. მე ესე არა, მეც უდიდესი პენალი მაქვს ისე. კაი. დიდ და დიდი მაქვს მეც. ამას უჭერ საირებო გაქვს. ამას აა ფოტო პალატის მაგარი. რომელი ავიღო ეს ფოტო? დე, მაგ ხელა ვერ ჩაგეტევა, დედა, რა ვიცი. იცი რატო გიგანტური პენალი ვრცელად. არ ვიცი, დედა, ძნელი იქნება მაგის იტარება. და არა, აი. აჩვენე. თუ აი აქედან ამოიღებ ნაკავს. ხო, კაი, კაი. ერთი ეგეთიც აიღე მაინც. აი ეგეთები ჩადე უკვე? ერთიც აიღე. აი, ჩადე. კაი, კაი, ჩადე. სახაზავები არ მომწონს. ეს რა არის დედა? ეს ზაკლადკებია. არა, არა. ეს ვიყიდეთ, გავბეროთ რა, ბუშტები გამოდის. მილენა არ გვინდა. არ გინდა რა გაბერვა, რაც გინდა დე. ჩვეულებრივ სკოჩში აიღებ. თუ რა მე და მამას მივცემ. ეტა მებელი უნდა მებელი ნადაპირ. კაი ხო. ვირიკი არ იქნება. რა არის ეგ? საშლელები. ეს საშლის მერე კარგად? ან მოდი კარგი იგები ვიყიდოთ ესე. არა მგონია რომ ისინი კარგად მოდი აბა ვნახოთ. დე წებოები უეჭველი გჭირდებათ. ესე ეტა და რა გვევო და დავესმი ეგ გაპარები. აი ეს ნაბორები 24 არის. რაც გინდა მერე. არ გინდა 1000 ბლოკნოტი გაქვს დე. და აი საშლელები რაღაცები. მე მინდა კიდე ისინიც. სახაზავებიც მინდა. აგერ არის. პატარები, ხო? და პომადა საშლელამდე. არ გინდა. წადი ესენიც ჩადე. ოკეი, ეხლა პატარა წებოები ავიღეთ, ავიღეთ, ავიღეთ. ავიღოთ ესენი. ავიღეთ. ავიღეთ მე მაქვს დადე. საშლელები მოდი. დე, მაკრატლებიც. მაკრატლებიც, დე. ვა. დე, მოდი აბა რვეულები ვნახოთ. იცი სტოლს ეგეთი არ მინდა. ეგეთი არ მინდა დე. მთელი მინდა. ძალიან დიდია, მაგ ხელა არ მინდა. დედა სახატები რვეული აიღე, მაგრამ ეს გასაფერადებელია დედა. აი სახატავები აქ არის. აი ერთი სახატავი. აბა მაჩვენე როგორია. ერთი გევს ესე. მაგრამ ეს ბიჭისია უფრო დე. აი მოდი ავიღოთ ეგეთები ერთი ოთხი ცალი. ნაბადო тоже вам надо. თან შეიძლება სხვადასხვა გაკვეთილზე სხვა აი ნახე თეთრი ფურცლები აქ ავიღოთ, აი თეთრია. მოდი ესეთი ოთხი ცალი ავიღოთ. სხვადასხვა გაკვეთილში შეიძლება დაგჭირდეს. მოდი ჩადეთ დედიკო ჯერ. აი ამას ავიღეთ მესამე კლასისთვის ქარგები. კაი, აი. მოდი ერთი ავიღოთ, ესეთი მეტი არ გვჭირდება. ერთი გეყოფათ დედა. გეყოფათ. ეს ცისფერი. კიდე უნდა ავიღოთ ეგეც, მაგრამ კიდე они очень толстые, потоньше возьми. Это все толстые. Вот такой нормально. დე, რვეულები გვინდა ჩვენ. რვეულები მანდაა. აი აქაც არის. ინგლისური ორი ინგლისური მინდა, ორი ინგლისური მინდა და მათემატიკა რუსულზე სხვა. აი ქართული არა, აი. ქართულია რა. ეს ამიღე რა, ძალიან ხშირად მრჩება ხოლმე ნაკრატელი. არა. Нет, вам не разрешат такое в школу носить, деда. აუ ეს გახეულია თორე ლამაზია. ხო, მაგრამ სქელია ძალიან. ე კოჩორა. ხო და ესეთი სქელები ნაბადად არ გინდა ჯერ ძალიან სქელები. აი წავედი. ადრია შენ გაქვს ექვსი ცალი რვეული. არ გინდა დედა ეგენი. მათემატიკა მარი. დე ძალიან წვრილები გაჩვენა სადაა. ნუ არა, აი, აი, ნახავ აბა. ეს ხო ავიღე. დედიკო ასეთი დიდი გინდა სამი? ხელოვნების გინდა აზრი? მათემატიკის მგონი სამია და ესეც სამი იქნება ქართული. ხო თუ არ არის ქართულის რვეულებია. მიდი ახლა 100 ფურცლიანები დათვალე მარი. მათემატიკა? ცალხაზიანი არ გინდა? ნახე აბა რეები ეგენი. ასიანი? ლეტოჩკა. აი ესე არა, ორი ცალი ავიღოთ და წავიდეთ. აჰა. ეს გიგია. სამე რო იყოს და ნიას დაჭირდეს. აი ეს ეს აიღე. მოდი მათემატიკა ესე შეკვეთა მოიწ ბარემ და გჭირდება. ეს ერთადაა? ხო, ხაზიანი. აგერ? არა, შეიძლება მოიღო, მაგრამ ხაზიანია. არის ქართულის რვეული. მოიცა? ეს მათემატიკაა? ე, გინდა? ნუ ნახე, ნახე. ოღონდ აი 14 ფურცლიანები, პატარა 48 ფურცლიანები. და აი მასეთაც დევს რაღაც. ასიანი არ არის. კაი. კაი რაღაცები მაქვს. კრუშკა. ფანქრების ჩასადები. აბა. იცი რამდენი გვირდა? წამოიღე. ლარი 40. წამოიღე, კაი. ჩავდე. ეს მადიდისფერია. და სამ-სამი მეყოფა? აი ესეც ლამაზია, კამ. სამ-სამი მეყოფა. აი ეს რა? რვეული ქართულის და მათემატიკის. ჩაიდე? მოდი კიდე ერთ ორს ავიღებ, ხო? მაინც. ეს ძალიან დიდია. ამ ხელა Что это, математика? ხო, მათემატიკის კიდე ერთ და ეს ქართულისაა. ეს მილენამ ხომ არ უნდა ესე. ცალხაზიანია. ჰა. ჰა. თუ ესეთი აი ესეთი ქართული გვინდა? ყველა ცალხაზიანია, რა ამბავია? ყველა არა. თითქმის. გვინდა თუ არა ესეთი რა. ხაზიანი? Она очень толстая. დედა, მე ვიპოვე ოთხი ცალი ქართულის, ოთხი ცალი არა, очень толстая არ არის, აიღე. ჩემთვის არ გეყოფა ეს დედი, ისე. მე აგიღებ კიდე. აი ესეც კიდე და ლამაზია. რვეულებ მე მომეცი, ბარემ ლამაზია ესეც. ი, კაი. ესეც ლამაზია, დე. და ჩვეულებრივები არ გვინდა? კი. რამდენი ავიღო ჩვეულებრივი? შეკვრებში არ არის ეგენი? და ესეც. всё, დე, აი ეგ მეყოფა. კი არის ესეთები, მაგრამ რომელში არ არის. მოდი ავიღოთ პრიმენა. შემდეგში. აი ამას აგინო. ეს სპარას. მოდი ესენი წავიღოთ კიდე. კარგი, მე მენახა. ზოდი აბა ვნახოთ. რამდენი ავიღო ესეთი? შეკრები არ არის? არა, ეს მარტო გახსნილებია უკვე ესენი. თანაც. კაი, მოიცა. 1 2 3. ყველა ხა ისა კლეტოჩკაა? ხო. აა, კლეტოჩკა უკვე ბევრი ავიღეთ. მოდი, ერთი ხუთი ცალი ავიღოთ ესე. ბევრი გჭირდება დედა. 10. ცოტა არა, სოდის არა. აჰა, წადი ჩადე ეგენი. შევდე. მეტი არაფერი არ გვინდა. რა ავიღოთ კიდე? ეგეთი კალმებიც ავიღოთ ცოტა მაინც. მოდი აბა. და ესენი ჭყიანებია. ჭყიანები. А, они тоже со стёркой. Тогда не надо со стёркой. Простые возьми совсем. Вот такие возьми простые. Вот простые возьми какие-нибудь, совсем простые. გამოიწე დედი. აიღე დროზე და გამოდი. ერთი ოთხი ცალი. მილე, ესეთი შენთვის აიღე მარტო? კამილას უნდა? კამი, აირჩიე შენთვისაც ეგეთ. მე ავიღე ლურჯი. აა, всё, წავედით. Стёрки взяли, карандаши простые взяли. კიდე რა გვინდა? მეტი არაფერი. მარი, ეს შენ გინდა? მე მიაქვს. ესეთები ხო ავიღეთ პენლები, ეს აღარ გინდა თქვენ უკვე ეს არ არის პენალი. პენალია. Ты себе простые карандаши взяла цветные? простые და Цветные. 24. მე მგონი ძირითადი ავიღეთ, ხო? ასე გინდა შემოწმება მიადებ და მილე ბოთლი შენ ჩააგდო. და ბოთლი მილენამ ჩააგდოს რა. А, краски можно взять и пластилин, и всё. მოდი. ავიღე. რა სხვა? პლასტელინები თამარი. აქაც პლასტელინები დევს, ეს არ გვჭირდება ჯერჯერობით ჩვენ პლასტელინები. მილენას В школу не понесешь ты другую все равно. მოიცა. შენც აიღე სოკო. მოდი იქით გავწვრეთ უკაცრავად. ბოდიში. საშლელები არ აგვიღია. აა, არ აიღეთ? არა. მოიცა, მოიცა, მოდი, მოდი, მოდი. სა. და ფენსები ხო არ გვინდა? აი მოდი, აი ამ ხელები ავიღოთ, ამაზედიც მაინც ორი ცალი? ვერ წაიღებთ. მოიცა, ცოტა ნადარა გავატარ, подожди. მოდი ამ ხელები. რვიანი. სხვა ფირმის არც არის ეგ არის რვიანი ავიღოთ, მოდი. მოდი აბა მოიცადე. ესე. ხო, კაი, აიღე. დე. ო. გასაფერადებელია ეს. როგორ გასაფერადებელი? ფანქრებია რაღაცა. აა, это пастель, пастель. Это пастელი. Нет, რა სახლისთვის? Ну კაი, возьми один набор. Или это краски? პლასტილინები არ არის ბავშვებო. ჩვეულებრივ იქითკენ არის, მოდით. არა, მე სხვაზე. ერთი ნაბორი. ოუ. მე ესეთ საშლელს ვიღებსო. კარგი დედა. ნუ აიღო უკვე. ესეთი კრასკები ავიღოთ. საიდან აიღე? აა, მოდი, და როგორც გინდა. Это чуть-чуть подороже, вот это чуть подешевле. Берите, которая подороже. Почему? Потому что они будут лучше. აი აქაც უკვე უფრო მკვეთრად ჩანს ვიდრე ამის ფერები და კაი, აიღე. ესენი ეს გახსნილი. აიღე, კაი, აიღე. всё, აიღეთ და წადით. პლასტილინები არ არის. აიღეთ, წამ. არ მინდა პლასტილინი. Нету, нету, в другом месте купим потом. შეიძლება ორ ნაბიჯში იყოს, ან ვიბრეშიც არის ხოლმე. ესეთები არ მინდა. რა გინდა ეგეც კიდე. 2.80. ხო, კაი, წამოიღე და წავიდე. ნანა. Скажи просто. Если не надо, окей. Ха? Надо или нет просто? მე უკვე კალკულატორი. რამდენი ისაა? მოდი ეს ავიღოთ ერთი ესეთი და всё. კაი, всё. წავიდეთ. Не надо нам калькулятор, пошли. Он и в телефоне тоже есть. Ластики у нас есть. У меня есть. У меня тоже. Всё, пошли. კაი, წამოვიდეთ. ყველაფერი ავიღეთ მე მგონი. არ კიდე ეგეთი მე ავიღე. ზაკლატკა? ერთი აიღე წამო. ილენა მოდი აიღოთ რამე. ნუ კაი, შენც აიღე, ჰა, იმიტომ დროზე. არა, ერთს ავიღებ, არ მინდა ისე ვთქვი. თუ გინდა აიღე ორი, კაი. ოკეი, ვიღებ. ფოტო შეიძლება? კი ბატონო. აი ესე. არა, ვერ გახატო. რა გინდა? არ ჩენ არ გინდა, არა. არ ჩენ არ გინდა ესეთი. всё, წავედით დალშე. არ გჭირდებათ, დედა. всё, ეხა წამო ისე ვიაროთ სკოლის რაღაცები აღარ გვინდა, მოვრჩით. всё. ნუ რაღაცების კუხნისთვისაც მინდა რაღაცეები. ეგეთ ფერების იყო და ა4 Это типа как подносы. კარგი რაღაცაა. აი ეს არის კაი. ხო, და კარგი რაღაცაა ძალიან. რაღაცების დასადებად და ისე მოიტანე და დადგე. ხო, კარგია? ხო, რა ვიღოთ? მომწონს ძალიან. ეს გახსნილი. ესეთი არ გინდა? არა, ეგ არა, არ ვარ. კარგია ეს, მომეწონა. კაი, ეგ აიღე. ესეც კი კარგია იმისთვის, რა ქვია, რაღაცა. ცხელი კერძებისთვის. არ ვიცი, სად იქნება? დე, მოდით აქ. აი ეს არ გინდოდა შენ ტანსაცმელს საჭმენდი? ხო, შეიძლება. ფოტოს გადაღება არ მინდა. აუ, ესენიც რა კარგია. აღა არა არ მინდა. ძალიან კაია. და გაატარეთ ხალხი. ზუსტად იგივე ამან კიდე სასაცილებლი. ეს 6 ლარი ხო ეს? რა ისე вообще недорого. არა დედა. არ გჭირდება დედა, ხო იცი რომ არ გჭირდება? კაი, დადგი ახლა. არა, უყურე. იცი ხო? გაასაღე, გაასაღე. აი ესე სხვათა შორის კაი რაღაცაა. Გვაძინნა და სკათ უკანა მამამ ესე На стол можно საზღვას. მაგიდაზე დადგავ და ცუდი არ არის. ეს ვერ გავიგე, ესე ძერადია მე მგონი. ეს? ხო. ზედ არის რამდენიმე ის პლონკა. პლონკა, იმას მოაძრობ და ან მრავალჯერადი არა. არა, იმ ერთ ცალს მოაძრობ და მაგის ქვეშ კიდე სხვა. მაგის ქვეშ სხვა კიდე. მერე მაგის ქვეშ კიდე სხვა და ისე. ნუ რავი თუ მინდა აიღე 5 ლარი. არ აიღე ჯერ? არა მიღე არა, იმიტომ რომ ვნახე რომ ერთჯერადია, მაგიტო აღარ მინდა. არა, ეგრე ვიცი რომ მაგის ქვეშ სხვა არის კიდე და ავიღე, ხო, არა. აუ, ეგეთი წმინდა რა ეგეთი ხო გქონდა და გაფუჭდა. 35 ლარი. ეგეც იგივე ოღონდ მრგვალი. პატარები, სამკუთხედები. იმას მე ჩემი თავი ვერ გაიღე? არა, მინდა რა меньше чем 35 лар всё равно нигде не будет. А её проверять не надо, интересно? Не знаю, спросить надо, რა ვიცი. აი ეს გრილია, ნელომ რო იყიდა მაგდა გვარი. ყურე რა პატარა უთოა. აა ესეთი უთო არის ეხლა ლივრაში იმაში, გათამაშებაში. რა, პატარა უთო? აი ესეთი უთო. მე მაგ უფრო პატარა უთო. 20 ლარიან ნაყიდობებს შეიძენ 15 ცალს, ანუ 350 лари надо потратить, и тебе подарят такой утюг. ეს რა არის? პარაგენერატორი. ესეც კარგი რაღაცაა ძალიან. აი ესე დადგი და და რა შვება? Ну, отпаривает. Не, отглаживает. აუთოვებს, ხო? ანუ ვეშულკაზე კიდია, ტკ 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 გასწორება აღარ უნდა. და ესე ფარდებს ჩამოკიდებ და ზედვე მიაგლაშკებ. უთო რო გამიფუჭდა, იმედია გამიკეთებ. რავი, იმედია. იმიტომ რომ მუშაობდა. არა, ეგრეა თითქოს. აა, У дизайн такой. ხო, რაღაცა ცოტა არ იყოს უშნო დიზაინი აქვს. ეს როგორ უნდა ამის კეთება? აი ესე ტყვიავდება. ესეთია, ნახე ანა კაკეტან. მაგრამ იგივენაირად იდება. კი. 30 ალბათ. ავი. ძმის ფენი. ძმის აი, ფენი, ეს ფენია, ფენია, უთო ძმის უთო. 35. ნუ, რა ვიცი. პრინციპში ეგრე ღირს სავარაუდოდ. არა, არ გინდა პლედები? ნუ? პლედები, პლედები. ხო გვაქვს, ხო ვიყიდეთ შაში. რა, ეგეთი არ გვაქვს ჩვენ. არა, პლედი არ გინდაო და პლედი ხო ვიყიდეთ შაში. რა გინდა მილენა? პიკნიკზე რომ მიდიოდი, სადღაც აიღებ. არ გვინდა და? ეს არის არ გინდა? არა, რა თქმა უნდა. სასადროზე ყოფილიყო თავის დასახურიანად არ მინდა. всё, პერაფერია? ნუ, ვერ არ მინდა ვერ. რაღაცა ძალიან პატარა მომეჩვენა. არა, იქით ქვეყანა რაღაც მაგრამ. წამო, აბა იქით გვერდში კიდე. ვალი ირაკლი. არა მგონია ირაკლი. ვინმე წაიღებს. აა დედამ მოიცა რა ვალერა. მეტი იმეს უნდოდა მოიცა აი აი აი. მოდი, მოიცოდი. აი ეს ერთი ცალი ავიღოთ და რომელიმე ერთი იქნება საკარად. მე ორი ცალი. ეგ ნაბორია დედა, ორი კი არ სამი დევს. საკარაქე უნდოდა ქეთინოს და ერთს მოვიხმართ და ისე ჩაუდოთ, რომ ეგეც არ გატყდეს ბავშვებო გამოიწიეთ თქვენ აქ არაფერი გესაქმებათ. ესეთი რაღაცეები ჩვენ არ გვინდა, შენ გინდა უფრო, გინდა რამე? ნუ თუ ისეთი რამე რასხვედნი კი გინდა, ამით შეიძლება ნახო. ტექნიკა და რაღაცა ჩვენ მაინც არ გვჭირდება. ეს უკან ხორტიანი. სადმე შეიძლება იყოს. ცხელი წებოს ჯოხები თუ სადმე იქნება, შეიძლება აქ იყოს უფრო. იქნება კი სადღაც. ამას უნდა. აი შეიძლება იქ იყოს. მაშინ ვიკითხოთ ხო? აგე მოვედით მილე. მილე. Что, не дороговато, нет? 4,50. Нет. Эти для папиного. Мне ამას წვრილები უნდა, ეს სქელებია. ეს არის უკვე ძალიან ეს სქელებია, ხო არა, ამას ძალიან სქელებია ესენიც. ანუ ორი ზომაა სულ, არის წვრილი და არის სქელი, მე წვრილ ზომა არა. მაშინ თხელები არ გეტყობა. მე რაც აქვთ ყველა სქელია. აი თხელებიც არის, მაგრამ იქნება ცალკე აქვთ. ხო და ამ თხელების ცალკე ისინი მინდათ ნახოთ რა. არა,.